მარნეულის მუნიციპალიტეტში 2018 წელს რეგიონში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან 11 ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდება. დავიწყოთ რეგ პროექტებით, რომელიც ფინანსდება როგორც ადგილობრივი, ისე რეგიონული განვითარების სამინისტროდან. სოფელ იმირში სასმელწყლის ჭაბურღილის და სატუმბის ადგურის მოწყობის სამუშაოები დასრულდა 100%-ით. პროექტის ღირებულება იყო 500-6000. დღევანდელი მდგომარეობით დასრულებულია, ველოდებით ეხლა მშენებელს, რომ გამოუცადოთ აღნიშნული სატუმბოს ადგური. როგორც თქვენთვის ცნობილია, ქალაქ მარნეულში შენდება სასწრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრი ახალი. იქაც დღეს დღემდე გაჩერებული არის სამუშაოები, იმიტომ რომ პროექტს დაჭირდა კორექტირება, ველოდებით საპროექტოდან თანხმობას და ამის შემდგომ განახლდება სამუშაოები. დაახლოებით 39% შესრულებულია. პროექტის ღირებულება არის 152,000. ჩვენ წელს რეგ პროექტების დახმარებით და ჩვენ ადგილობრივი ბიუჯეტის და ფინანსებით განვახორციელეთ სოფელ ხანჯიგაზლოში და კაჩაგანში საგზაო სარეაბილიტაციო სამუშაოები. ხანჯიგაზლოში დაახლოებით დღევანდელი მდგომარეობით შესრულებული არის 45%, კაჩაგანში დაახლოებით 30% არის დღევანდელი მდგომარეობით. ლეჟბადინში, მუღალოში, ბაიდარსა და ქუთლიარში დაგებული არის ასფალტო ბეტონი უკვე. სამუშაოები შესრულებულია დაახლოებით 95%. დარჩენილია მარტო გვერდულების სამუშაოები და აღნიშნულის როცა მორჩება, მთლიანად პროექტიც დასრულდება 100%-ით. აგრეთვე გვაქვს ჩვენ ალგეთის შიდა გზების სარეაბილიტაციო სამუშაოები ღირებულებით 219,000. იქაც დაწყებული არის სამუშაოები, დაახლოებით 18% არის შესრულებული დღემდე მდგომარეობით. სოფელ დამია გეურახში გვაქვს მდინარე დებედაზე დიდი მასშტაბური პროექტი, რომლის ღირებულება არის 1,680,000. ეს ტენდერი შეწყდა, ხელმეორედ იქნება ახლა გამოცხადებული. ამჟამად მუნიციპალიტეტის მასშტაბით 32 ინფრასტრუქტურული პროექტი ხორციელდება. ჩვენ გვაქვს დაახლოებით ეს 10 პროექტი დასრულებული უკვე წელს. მოგახსენებთ, სოფელ ახლოლალოში და ბურმაში გზების მოხრეში სამუშაოები იყო, 38,000 ლარის, დასრულებული არის 100%-ით. ქალაქ ვარნეულში კოსტავას ქუჩაზე საფლავო შემოღობა, შარშანდელი პროექტი იყო, შარშან ვერ დაასრულა შარშანდელმა ფირმამ, შეუწყდა ხელშეკრულება, წელს გამოაცხადეთ, შეპესე მანგორმა მოიგო ეს ტენდერი, დღევანდელ მდგომარეობით დასრულებული არის მთლიანად 100%-ით. სოფელ ალავარში დავასრულეთ სტადიონის მშენებლობა, მინის საფეხბურთო სტადიონი კომბინირებული მოეწყო, 100% დასრულებულია. სოფელ შაუმიანში საბავშვო ბაღში ავაშენეთ ერთი ოთახი, ესეც დასრულებულია 100%-ით. სოფელ დიდმუღალნოში არსებული სკვერის აღდგენა იყო, იქ რამოდენიმე ფანჩატური ჩაიდგა ხალხის შესაკრები ადგილ და დასრულებულია ესეც 100%-ით. სოფელ ოფრეთში იქ იყო ისტორიული ხიდის რეაბილიტაცია, რაც დასრულებულია აგრეთვე 100%-ით. სოფელ თაზაკენტში, ეს არის სადახლოს თაზაკენტი, საზღვარზე არის, სასომხეთის საზღვარზე, იქ მოაწყვეთ ჭაბურღილი და ხალხს უკვე სასმელწყალი მიეწოდება, დასრულებულია 100%-ით. ქალაქ ვარნეულში 26 მაისის ქუჩაზე, როგორც მოგეხსენებათ, ამორცირებული იყო შემოსასვლელი კედელი, მაგას ჩაუტარდა სარეაბილიტაციო სამუშაოები, დასრულებულია დღევანდელი მდგომარეობით 100%-ით. სოფელ ალგეთში წყალმარაგების ქსელის გაუმჯობესების მიზნით მოეწყო სატუმბო სადგური და იქ ელექტროენერგიის მიყვანა იყო ჩვენი პრეროგატივა და ეს პროექტიც დასრულებულია 100%-ით. სოფელ იმირში არქეოლოგიური ძეგლის გადაჭრილი გორა შემოღობეთ, ისიც დასრულებულია 100%-ით. აი ეს პროექტები არის, რაც უკვე დასრულებული არის დღევანდელი მდგომარეობით. სოფელ ხოჯორში მიმდინარეობს ჰორიზონტალური წყალმიღების მოწყობის და წყლის მაგისტრალის სარეაბილიტაციო სამუშაოები, დაახლოებით
Aramaitza, Katsrava, Ormozdauri procent Yarishes Mebuli, Sopel Saimerloshi, Davids Katsaba, Shubavi, Shenebloba, Shepese Memontagenica, Rieseti, Romelits Mushaops, Tahlovit, Ozdashi procent Yardron and Gomorovit, Cheslebuli, Kalak Marnel Shinomer, Pilsam Hedu Dasaklebashi, Raval Sartuli, or Sartuliani, Sats Horrible Sakhliari, Gamagri with Sam Shabiri. Mag შენებელ საკ პრობლემები ვერ მუშაობს დაახლოებით შესრულებული ექნება ესე 18-20% შეჩერებულია დღემდე მდგომარეობით სამუშაოები სოფელ ცოფში იმირში და კასუმლოში მოეწყო გარე განათებით სამუშაოები 85% დასრულებულია სოფელ თამარიში მიმდინარეობს რიტუალების სახლის შიდა მოპირკეთებით სამუშაოები. Იქაც კორექტირება იყო საჭირო და ველოდებით კორექტირებულ პროექტს და შემდეგ განახლდება სამუშაოები. სოფელ წერეთელში ქარელის ქუჩაზე 9 აპრილის სკვერი მე როგორც ვიცი მასშტაბური პროექტი არის. მიმდინარეობს ნელი ტემპით სამუშაოები. Დაახლოებით 12% არის შესრულებული. Ქალაქ ვარნეულში ბაქოს და შარიფოვის ქუჩების მიმდებარედ ჩაუტარდა რეაბილიტაცია და მოეწყო ახალი სტადიონი. შეფესეთეგი არის შემსრულებელი. დაახლოებით 85% აქვს შესრულებული. Აი ეს პროექტები იყო მიმდინარე და პროექტები ნაწილი დასრულებული.